კოსტავას ქუჩის 184 ნომერში მდებარე საცხოვრებელ სახლს სახურავის ნაწილი ქარმა გადახატა. ხუთსართულიანი კორპუსის მაცხოვრებლები ამბობენ, რომ დამსხვრეული სამშენებლო მასალა ეზოში გადმოცვიდა, სადაც იმ დროისთვის ბავშვები თამაშობდნენ, თუმცა მათ მცირეწლოვნების ადგილიდან გამოყვანა დროულად მოახერხეს. შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. დავინახეთ, რომ კრიშა როგორ თამაშობდა, ზედა მხარეს აწია და პროსო წამოიღო კრიშა. ბავშვები თამაშობდნენ დაბლა. კი, ბავშვებს გავიყვანით, გადავარჩინეთ და მანქანებიც და ჩვენ როგორ დავინახეთ, რომ კრიშა რო გადმოვარდა. კოსტავას ქუჩაზე, სადაც დღეს აღნიშნული შემთხვევა მოხდა, ადგილზე რეგიონის სამაშველო და სახანძრო სამსახურის ბრიგადები იმყოფებოდნენ. მათ ხუთსართულიანი სახლის სახურავზე დარჩენილი დამსხვრეული თუნუქის ფურცელი და ხის მასალა შენობიდან მოხსნეს. გარდა ამისა, სამშენებლო მასალისგან გაიწმინდა საცხოვრებელი კორპუსის ეზოც. შემოვიდა შეტყობინება, წამოვიდა ჯგუფი რეგიონის სამაშველო სამსახური და დახმარებაზე გამოვედი ჩვენც უკვე სახანძრო სამაშველო სამსახური. Да, ну, ახლა მოგეხსენებათ. მაგას ხედავთ, რომ როგორი სიტუაციაა და სამაგრი სამუშაოები მიდის ახლა ზევიდან, რომ აი ქარის, რომ ცოტა მაინც დაიგავოს რა, ქარმა რომ არ გამოვარდეს კიდე. ისევე როგორც მთელი ქალაქის მასშტაბით კოსტავას ქუჩაზე საცხოვრებელი კორპუსები 2012 წლის სექტემბერში საპრეზიდენტო პროგრამის ფარგლებში გადაიხურა. დაზიანებული შენობის მაცხოვრებლები ამბობენ, რომ შემთხვევის მიზეზი ხარვეზებით შესრულებული სამუშაო იყო. მათივე თქმით, იმ პერიოდში მშენებარე ფირმამ არაკვალიფიციური მუშები აიყვანა და სამუშაოებისთვის გამოყოფილი თანხა არამიზნობრივად დაიხარჯა. ქარი შევარდა და გადმოვარდა. არ იყო კარგად გაკეთებული? არ იყო კარგად, ამ კარგად ყოფილიყო, არ გადმოვარდებოდა. Пули шечамес? Пули шечамес, морча გათავდა, შე. მაგენი უნდა ჩამოვარჩოს უყველა. მუშების და უფროსების. დღესვე შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდნენ ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენლები. როგორც ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი მალხა ჟუჟუნაძე განმარტავს, სახურავის გადახურვა 2012 წელს საპრეზიდენტო პროგრამის ფარგლებში განხორციელდა. მისი თქმით, ადგილობრივი თვითმართველობას არჩევნებიდან ორი თვით ადრე რაიმე სახის თანხის გამოყოფა არ შეუძლია, თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ პროექტს საგარანტიო ვადები აქვს, ამიტომ დაზიანებული სახურავის შეკეთების პასუხისმგებლობას მუნიციპალიტეტი მშენებარე ფირმას დააკისრებს. თუ მათ არ უდევთ ხელშეკრულებაში გარანტიები ან რაღაც ესეთი, მაშინ უნდა ვიფიქროთ, რომ მოსახლეობა სახურავის გარეშე არ დარჩეს. მაგრამ ისიც გასათვალისწინებელია, რომ წინასაარჩევნო პერიოდია, ორი თვით ადრე არჩევნების გამოცხადების დღიდან აკრძალული გვაქვს ყველანაირი სოციალური პროგრამების განხორციელება, თუ ისეთი პროგრამების, რომელიც ბიუჯეტში არ არის გათვალისწინებული, მაგრამ უნდა გამოვნახოთ ყველანაირი შესაძლებლობა, რომ მოსახლეობა არ დაზარალდეს. 2012 წლის საპრეზიდენტო პროგრამის ფარგლებში კოსტავას ქუჩაზე ხუთსართულიანი საცხოვრებელი სახლების გადახურვა ინდმეწარმე რუსუდან ბალახაშვილმა განახორციელა, ხოლო საქმის მწარმოებელი და სამუშაოების შემსრულებელი სოფელ წყრუთის მკვიდრი მარდუნ საპონჯიანი იყო. დღეს შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდა რუსუდან ბალახაშვილის ძმა ავთანდილ ბალახაშვილი, რომელიც იმავე პერიოდში მრავალსართულიანი სახლების გადახურვას 9 აპრილის ქუჩაზე ხელმძღვანელობდა. ავთანდილ ბალახაშვილი მიიჩნევს, რომ შემთხვევა მხოლოდ სტიქიის გამო მოხდა და მას სამუშაოების ხარვეზით შესრულებასთან კავშირი არ აქვს. აი ეს ნამდვილი სტიქის ამბავია, სხვა ვარიანტი გამორიცხულია. ხარვეზის ვარიანტი გამორიცხულია. არა მაქვს ნანახი, მაგრამ აი რაც ძირზე ხედა, ყველაფერი ნორმალურად არის გაკეთებული. ვერ დაზალა, სტიქია ვერ დაზალა ფიანობაში. სადაც სლაბი ტოჭკა ნახა, იქ გიდამოხსნა. თორემ მთლიანად რო ყოფილიყო ხარვეზი, არა ხარვეზი რო ყოფილიყო, მაშინ მთლიანად მოხსნა და გადმოვაგდებდა. 2012 წლის სექტემბერში საპრეზიდენტო პროგრამის ფარგლებში ახალციხეში თითქმის ყველა მრავალსართულიანი საცხოვრებელი სახლის სახურავი გამოიცვალა. აღნიშნულ სამუშაოებს იმ პერიოდში გუბერნატორის აპარატი კურირებდა. კოსტავას ქუჩის 184-ში მდებარე კორპუსი ბოლო პერიოდში უკვე მეორე შემთხვევაა, რომლის სახურავის მასშტაბური დაზიანება სტიქიამ გამოიწვია. გასულ წელს მსგავსი პრობლემა ასპინძის ქუჩაზე 28 ნომერში მდებარე მრავალსართულიანი შენობის მაცხოვრებლებს ჰქონდათ. ადგილობრივ თვითმართველობაში ამბობენ, რომ რუსუდან ბალახაშვილის ფირმას ხელშეკრულებაში ორწლიანი გარანტია აქვს მითითებული, რომლის თანახმადაც 2014 წლის სექტემბრამდე დაფიქსირებული დაზიანების აღმოფხვრის ვალდებულება თავად ეკისრება.